თამაშობ დროპერის მაპს. თუ არ ვცდები დროპერის. მოიცა რა მოხდა? უპს, არასწორ ადგილზე გავჩნდით. ბიჭო, კაი. უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად. არა რეზია მაქვს უსიბო. უკაცრავად, მაგრამ სად ვარ? კარგით, წავედით იქ. შებებო, შეშობა. იქნებ შევძოლ და დავიძინოთ. და ფისულზე უნდა გადავაყენო შემდეგ. ბაჩა. ნუ მოკლედ დღეს მე Minecraft PE Droppers ჩადუმდი Minecraft PE Droppers და ვეცდები რომ გავიდე. დიაკავა. ესე. შოთო. შარაპმენო. აუ ეს ადვილი იქნება. აჰა, ხო თქვი რა. ოღონ კიბეზეა ცოცება არ იქნება ადვილი. აჰ, დაგებრუნებით როცა ავალ. აჰ, ყველაზე დიდი კიბე იყო რაც კი ოდესმე ვცოცებული ვარ. თამაში. No, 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 რატო? რატომ? რატომ გამც? ჰა. ჰა. გონი აქედან უნდა მოვიდეთ მერე მოგვიანებით. ამიტომ ჯობს რომ წავიდეთ. აი. იქით ალბათ, არ ვიცი. რა ცუდათაა დაწყობილი, არ უნდა იყოს ის რა ქვია. აა, არ ვიცოდი. რატომ? არ მინდა. On point უნდა დავიყენო აუცილებლად. გადი, ჩუმა ცოტა. ეს რა არის? ნა. აქედან ამოვედით. უშიფურო მაგარია ხოლმე. ეს როდი. ეს როდი აქ სხვა აი აქ უნდა დავიყენო spawn point-ი უეჭველი. ჩიც. აა, ყოველთვის რატო არ მაქვს ჩართული რაც მჭირდება? Fuck you, fuck you. What the fuck? აუ რა უსდელობა. იო წავადე. ბოდიში ჩემი ძმის დებილობებისთვის. ჰანტერ შევიდო და ეს ვიცი ადვილია. ჩატენა. არც ესე ნუ. ჩატენა. მაგრამ ხო, არც ესე ადვილია ეს თამაში. აა, ჯანდაბა ვიცი სადაც უნდა წავიდე. უბრალოდ ახ. აი. არა. ამოყირავებული საზღარი ვარ დროპერს. რა ხოს ვიყო? აუ, საწავით. მეც მაგარი ვარ. რატო არ შვება? მე არ მემორჩილება. რატო არ შვება? მე სადაც მივდივარ? ჩემო დებილმა ჰანტერია. აა! ჩაგდო ორხვიანი. ახ! რა ხოს ვიყო? თამაში ხარ. რატომ? აი, oh my god. სისენ მოვიგე, oh my god. 36 26. აა. კოდეს სტეიკთან წავალ, სტეიკთან, სტეიკ. აქ ყავს მე ლეგენდარები. აუ, ჯანდაბა. ერთხელ მაგეცო ჯოფეს. აუ, იმას პოინტი. არის რა ძნელია. ერთი კაცი ძალიან მაგარიო. და დაგვინძრიო. გონი ჯობს რომ სხვა იმაში ვეცადო გასვლა. აა! ძნელია. რატო არაა დაწყობილი ეწეროს პირველი დროპერი, მეორე დროპერი, მესამე დროპერი და ასე შემდეგ. Really? ვიმი როქნო, ფიროქნო. ვიმი როქნო, ვიმი. კიდევ ერთი ბოდიში ჩემი ძმის დებილობისთვის. და დებეჯო. არ შანსი, არ შანსი. ასე. შანსი. აა! წარმოიდგინეთ რომ ეს გრავიტი დროპერი იყოს. ჩემი ძმა გადი. შეჯიბრიროა. თლად ბოლოში ვიქნებოდი. ოპა! არ მეღირსებოდა ამის გასვლა. რეებს არ სანამ დრო არ ამოიწურებოდა, რა თქმა უნდა. რაღაცა. ნუ აქ თუ არ გავალ ახლა ამ ჯერზე. ვაუ. იმის გამიდოდა რომ თუ ამ ჯერზე არ გავალ, მაშინ სხვა დროპერს ვცდი თქო და მაინც ამ ჯერზე გავედი. შანსი არა. შეიძლება ახლა გესმით ესეთი კი კაცო. ჩემთან შანსი არა არ გესმით. ვაიმე 4 ეს იმიტომ რომ ტენი და ყველაზე ცუდი ელევეიტორ. აუ ნეტავი იყოს რედსტოუნის ელევეიტორ. ახ დაგიბრუნდებით რა რო ავალ. ყველაზე დიდი კიბე მთელს მსოფლიოში. რატო? ამას უყურეთ. დავაი წავარ. ჩემი რა. არ ვაპირებ აღტომის დაჭერას. რა ქენა თვითონ წაიქცა. აი ავედი თითქმის. გაკეთე და თვითონ ახლა საით წავიდეთ? ჩვენია ბუთიო. მგონი აქით. დუდო კითხა უარდა და იმიტომ. არა? კი. უარდა. კი, ნამდვილად, მაგრამ აა! პირი დაუვარდა. კარგი, ეს ნამდვილად არ უნდა მექნა. გამოვყა. რადგან ახლა უკვე დამერხა. აი, იქ არის. არა, უშავს, მაგრამ სპამ პოინტს აუცილებლად გავაკეთებ. წავი. ასე. აქ გავაკეთეთ სპამ პოინტი. სპამ პოინტი. და ახლა უნდა ვეცადო რომ ჩიტის გარეშე გავიდე ამას. აუ, შანსი არა. ჩიტში იმას გულისხმობ, რომ აი მაგრამ არ ვაპირებ ასე გასვლას. კარგი, ახლოს ვიყავ. 6 თუ გეფთ. რატო შვება ესე? ჩემი ანუ სად ხარ? ჩემი საერთოდ იქ არ დგას. რა ახლოს ვიყავი, კარგი რა. მაგრამ აქედან სად უნდა წავიდეთ? ოპა, ჩემი ჩაგდე. კარგი, აუცილებლად გვჭირდება სპრინტი. სპრინტი არა. ნინია, ჩემი ანუ ნამდვილად არა. კარგი რა, რა ძნელია. სპრინტში და ეგ ნამდვილად არა კაი. ხო? აა ნახევარი ბლოკიც იქით გადავხტი. NBA N. NBA-ს რა მოსვე. ზოგიერთი რა. Yes, კარგი. ახლა თუ არ გავედი, მაშინ ჩიტის გამოყენება მართლა დამჭირდება. რადგან ეს დროპერი დაიყოფა ორ ნაწილად. Yes! რადგანაც 15 მეც 4 წუთში უნდა დაგემშვიდობოთ. მაგრამ ჯერჯერობით უსასრულო კიბეზე უნდა ავწვი. აქედან ამოვედი და წავედით იქით. ვაიმე დეგა რამდენი თუ გეფთ? ალბათ აქ იქნება. 16 თუ გეფთ. და ამასობაში დავიძინოთ აქ, რომ სპამ პოინტი აღარ მოგვიწევს. მეორე ეპიზოდში შეიძლება გიგოც შემოვიდეს, ანუ ჩემი ძმაც. აუ, ყველაფერი არის გრავიტი დროპერში. აუ, აქ ვიცი. აუ, რა მაგარია. ყველაფერი ეს არის გრავიტი დროპერში. ოღონდ ეს გრავიტი დროპერი არის თვითონ როგორ თქვა? მინი გეიმი. დაგემშვიდობებით. მულტიპლეიერი. და ნახვამდი. მგონი გიგო ჩვენთან შემოსვლა უნდა. არა. კარგი. No hopes. და? არავით არ იმედი. და? არავით არ იმედი თქო. Yes! მე მეგონა მოკვდი. აა, ისე უსასრულო კიბე. ძლივს, როგორც იქნა. და კარგია. როგორც იქნა, კარგს ნიშნავს. 4. არც ისე, მაგრამ მაინც. აპაპაპაპაპ. აა, სად არ წახვიდეს სპამ პოინტი უნდა გავაკეთოთ. Spawn point. ესეც გრავიტი დროპერშია. აი მართლა გეუბნებით, ვინაც იცით გრავიტი დროპერი? მე არ ვიცი. აუცილებლად ბევრს გეცოდინებათ, რადგან MCDM აუცილებლად გეცოდინებათ, ვაიმე დედა რას ვლაპარაკობ. MCDM აუცილებლად გეცოდინებათ და ის იღებს gravity droppers და რა თქმა უნდა აი ვანადგურებ რასაც ერთ-ერთი მისი პოპულარული ვიდეოა gravity dropper-ი. და მგონი აქით არის თორჩები. შეიძლება სხვასაც აქვს, რა იცი? კი, სხვასაც აქვს ბევრს. ჩამიგდებს. მაგრამ ყველაზე პოპულარული არის DNTDM მათ შორის, ვფიქრობ ასე. ჩემე! რადგან ნუ ძალიან სწრაფად იზრდება მისი ჩანელი. და სხვათა შორის გავაგრძელოთ უსასრულო კიბეზე ასვლა. დიდი წვალების შემდეგ გამოვედი ისე. ვაიმე, ზუსტად 5 საათი თუ არ ჭირდებოდეს აქ გასვლას. აი ეს კარგია. რა ეს კარგი? მეც არ თქვა რომ დამთავრდა, კიდე უნდა იყოს. ნუ გეშინია დამთავრებულა ვიცი მე. არა, უკან კიდე უნდა იყოს აუცილებლად. ბიჭო, სად მოვიდე? ამ აქ რა ხდება? ბიჭო, ბიჭო. უპს. აქ ნამდვილად არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. აუ რა ოცნებები არის. და თან ამასობაში ვაიმე ჩემ თავს. უნდა გავტეხო ეს. გოდიშ. ვიგებ. და ჩემი და მგონი ეს ბოლო არის, არა? არ ვიცი ზუსტად ზო. არ ვიცი ზუსტად. ოტო. რუით 30 ვიგებ. არ ყოფილა ბოლო. კარგია. სხვათა შორის გამიხარდა. და სხვათა შორის მგონი ესეც არის gravity dropper-ში და ახლა გავგიჟდები. ა gravity dropper-ები ხარ. აუ მგონი ამის გამოტოვება მომიწევს, იმიტომ რომ ძალიან 32-ით. უი, არა. არ არის მასე. კარგია. თუ მოგეწონა ჩემი თამაში. ამ რა უნდა ვქნა? No! რატომ? დოშა. ვაუ, ძროხა, ძირს ხომ არ გინდა? კი, კაცო უნდა მაგას. თვალებს შეტყვა. აუ, საწყალი. კარგი, მგონი მოვედით. მე მგონია. მოვედით. კიდევ გავაკეთოთ spawn point. ესენი იმას ფიქრობენ, რომ იქამდე ვერ გავალთ. სანამ არ დავამდება. და ამიტომ დადენ ყველგან ის რა ქვია, ლოგინები. მასე არა, ვიცი, ექნება და ვინმე პროა. აა, ჩემსა, ვიდე. აა! ერთი 4 ქულა არის პრო იქნება ზუსტად. და პრო ის. მგონი აქ უნდა ჩავიდეს. მგონი ესეც ვიცი მე, მგონი ესეც არის gravity dropper-ში. უბრალოდ არ მახსოვს კარგად. ანუ მგონი არც არის, არ ვიცი. ხობე? Gravity dropper რატო გვქია? არ ვიცი. დაგემშვიდობებით, სულ ეს იყო დღეისთვის. მართალია ამ დროპერს არ გავსულვართ, ვაი. და წარმოიდგინეთ ასე რომ გავიდეთ. ნუ მოკლედ მართალია ამ ნაწილს არ გავსულვართ, მაგრამ მგონი დღეისთვის საკმარისი იყო. ეს ვიდეო, რადგან საკმაოდ დიდი იყო. დაახლოებით 15 წუთიანი იყო. არა, 15 წუთიანი არ იქნებოდა. და ალბათ მოგეწონათ. თუ არა და მაშინ დამიკომენტარეთ. აბა, კარგად ბრძანდებოდ. არა, რამე სხვა უნდა მოვიფიქრე. Goodbye. DNTDM.